გაიმარჯვებათ, მოგესალმებით. როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ კარგი და ახალი? ჩვენსკენ ძველებურად ცოტა ესე შემოვატირიალე, რომ მე ნამდვილად თეთრად ვარგი. რატო? თუ ესე. აი ის აქ. კამერა არის გასაწრენი. ერთი წუთით. მგონი აღარა აქვს. ახლა კარგად. აღარა ვარ ანათებული, წეღანა მაგრა ვიყავი. აფეთქებული ვიყავი. ცოტა ასე მოწიე ახლოს კაცს, ნამდვილად შორსა გვაქვს. უფრო კარგად გამოვჩნდებით. აი ასე შეკაცო. ეგ. როგორ ახართ? რა ხდება? თქვენსკენ კარგი ახალი. კლავიერი მაცვია. ზამთარია მოვიდა უკვე რაც ხან ცივა ხან ცხელა ვერ გაიგებ რა ხდება. თქვენსკენ კარგი და ახალი. ჩვენსკენ ძველებურად ვართ. ცოტა სარეცხის მანქანა მაქვს ჩართული. ეს არის მივალაგე მოვალაგე. აქაც დასალაგებელი მაქვს ხალხნო. მოვიდა ვიღაცა. ჭირჭირის ხმარი. და ესე და ავკოვებთ. ვიღაც შემოვიდა. ბევრი იქნება. ნუ სხვა ვინ შემოვიდა. მე რა ვიცი. კიდევ სტუმარი მოგვივიდა. არა, არ გამოჩნდა? ეს ნუ რა იცი? როდის ხარ ჩამოვიდა? რა ვიცი, ვერ დავინახე რა. ყარაულობ ჯერ როდი ჩამოიარეს რა. აი, ახლა ჩამოიარა. ახლა? რა ხდება? კარგი, ჩვენთან ძველებურად არის. რა ვიცი, ჩვენთან ძველებურად არის ყველაფერი. ძველებურად გვაქვს. ქარიან, ღრუბელია ახლა. რა ვიცი, ხან ისე არის, ხან ასე არის, ვერ გაიგებ რა ნენა. სასახელში დავდივართ. და მეზობელთან ვიყავით ნათესავია ჩვენი ხო, ყურძენი მოვკრიფეთ. ცოტა. საჭმელად ჩვენი ყურძენი არ ვარ გაგაფუჭი. ჩვენი ყურძენი ასე აი. ჩამოიხმა, კაპიკად. კაპიკად აღარ ვარ. ჩამოხმა, ჩამოიბლუხა უშნოდ. და კარგად ასია იქით. რა ლამაზად არის მე. ხო, თან რა ლამაზად არის მტევნები რო არ ჩამოკიდებული. ძაღლი ყავთ. ძაღლი ყავს და დააბა. მაგრამ არ იკბინება სხვათა შორის. არ არის აგრესიული ძაღლი არ არის, როგორც სხვა ძაღლები. რა ქვია? ადრე რო ყავდა წინაზე. სახელი არ ვიცი რა ქვია ძაღლი. არა, რა ჯიშს არის? ის არის რა ქვია. ვაიმე გერმანული ისა ნაგაზი. ავჩარკას რო ეძახიან ეგ. საყვარელი არის. გერმანული ნაგაზი. ოღონდ ჩავია ზემოდან. შავია, ხო, რაღაც ფერებში გადადის ცოტა. ფერებში გადადის რაღაცა მოყავისფრო ფერში გადადის. ხო. ეგრე არის. ადრე რო ყავდა. ისა ეგ ჯიში. ვაიმე იმასთან ვერ შევიხვიდოდი. იმასთან რო შესულიყავი, ხო, დედალი იყო. შეგჭამდა. იქიდან შეჭმული გამოხვიდოდი, თუ გამოასწრებდი ეგ არის საქმე. არა, შესვლისთანავე გეცემოდა. არა. რეაქცია ნული. ამას ნული ქონდა რეაქცია. არც დაიყეფა, არც დაიღრინა. არც პატრონთან. არა. არა, ის პატრონთანაც აგრესიული იყო. ის პატრონთან კი არა, ყველგანთან აგრესიული იყო. ის ისე მოეხეთქებოდა ხოლმე ჭიშკარს, რომ გეგონა ესე გეგონა უნდა გადამოაბრუნოს თქო. ხო, რა. ხო და ფრიდა ერქვა იმას. ლესიც იყო. ლესი იმის შვილია, ფრიდა შვილია. იყო. იყო, ხო, აღარ არის ახლა ის. ლესიც სხვათა შორის აგრესიული იყო. მაგრამ ეს ის არის, რა ქვია, ისეთი წყნარი ძაღლია. ჭკვიანი. ჭკვიანი, ხო, შენ მოგჭერებოდა, ვინც ის იფიქრა, ესენი ვინ შემოვიდნენ, ვინები არიან ამ ჩემ ეზოში, რა უნდათ. ხო, ხო, იქო იყო მიბული. ხო, იქო იყო მიბული. გაგლეჯავდა იმას. ზოგი გაგლეჯავდა კი არა, იმას იზავდა. თან თედო იქი წავიდა სად. ხო. თან მერე ის იქვე ვიყავი, რა ქვია. ძაღლი აქ იყო და მე აქ ვიყავი. ხო, იქვე. მეცემოდა. ზოგი ის მაგალითად ის ძაღლი ადრე ვიყავდა. ის მეცემოდა. კი. ის მე ლეკვი იყო და ლეკვობიდანვე ცუდი იყო ისა და. არა, ძაღლის ჯიშსაც გააჩნია გიორგი. იგივე ჯიშის არის ესეც. ხო, აი ხასიათს გააჩნია. ჯიშს კი არა. ხასიათს გააჩნია. როგორი იქნება? ხო, ხასიათია. რომ ადამიანი ზოგი ადამიანი აგრესიულია, ზოგი ხო. ნორმალურია. ზოგ ადამიანს გამარჯვებასაც რო იტყვი შეიძლება იმასეც რაღაცა გითხრას. ხო და აგრესიულია. ხო, ეგეთია, ისა რა ქვია. იმის ეტაპებით არის, რა ქვია, ხასიათებით რა, როგორი ხასიათი აქვს. ხასიათს გააჩნია. ეს ჭკვიანია, კაი ის არის, ქვია, კაი ხასიათი აქვს. ნო. მოკრიფეთ ცოტა ადესა მოკრიფეთ ოდნავ ის არის დასამწიფებელი. ოდნავ. და მოკრიფეთ და იმას ავკენთ, რა ქვია. მე ახლა კიბეზე ვერ ავიბღოტე, მაღლა. წელი რომ მტკივა. დაბალზე იყო და რად გეროვნა? დაბალზე იყო და ჯერ ესეთი რად მიდოდა კიბე. ან რაზე მიაბა ის ძაღლი, არ იყო, არ არის აგრესიული და რაზე დააბა. მაინც მიმეშინია მეთქი უთხრა. მაგრამ ჩვენ სხვათა შორის ეს გვხედავს ხშირად, მაგრამ ისიც კი გვხედავდა, მაგრამ ნებისმიერი ძაღლი არ არის აგრესიული. არა. უბრალოდ ძაღლები რომ იცვიდებიან, მაშინ დაიწყებს ხეფას. ძაღლები რომ იცვიდებიან, აბა ძაღლი აბა ისია თუ არ იყება. ხო, თუ არ დაიყება ძაღლი ისია. გიორგი, სულ რო ხედავდეს. აი ჩვენ მეზობელს უყავს მეორეზე, აქ ხედავს რო გამოიხედება. ისა, რა ქვია. ქალბატონი როქსანა, ძალიან ის არის, რა ქვია. კაცრი ძაღლია. ავია. ე კაი ბიჭია. ჭკვიანი ბიჭია. თან მომაფერებინა კიდეც, მოფერება უყვარებია თურმე. კუდი აქ იცინა. აქ იცინა ხო? ხო, კუდი აქ იცინა რომ მივედი. მოვედი ხალხო. ისევ ჩავრთე. უცბად მუსიკა იყო და ის არის, რა ქვია, ტელეფონმა დარეკა გარეთ და მუსიკა იყო და გამორთე უცბად რომ მაინც ამოვჭრი იმას, რა ქვია, ვიდეოს. იქ არაფერი. ერთი მონაკვეთი იქნება მოსაჭრელი თავიდან. წამი უცბად. პატარა, ხო, თავიდან. ხო და ეგრე. ხანდახან ეგერეც ხდება ხოლმე ხალხო. მოგრიფეთ ყურძენი, მოვედით. ქათმები კროსები გავაკეთე. ერთი დღე იმას უნდა იკროსებს დამანები თავი მეორედ აღარ წამოვიღებ მაგათ ძალას. აღარ მაგათ გიგი სადღაც შევდიო. სხვა ისინიც ხო უნდა მოვიტანოთ ის ქათმებიც და რა ახლა ბებოც მოიტანს ორცას. ორცას მე მოვიტან აქედან. მერე თამაზას გამოვიტან. ხო, ორცას. ისა ხო 2 4. ქვეყანა ქათმები მოგვიწევს და რა ამბავია შეგ. სადღაც შევდიო. ხორციც უნდა ვიყიდო ბებო. ხო. ხორციც. რაღაცეები ხო გვინდა. ხო. იცი რა უნდა ვქნათ დედა? წინასწარ საახალწლოც გასაყინები, რაც არის უნდა მოვამზადოთ. ბლინები და ისინი, ტოლმაც შეიძლება, რაც გასაყენია. ხო. აი დეკემბერში უნდა იყიდო. ხო, დეკემბერში უნდა იმას აქნა, გააკეთო, აი დეკემბრის დასაწყისში. გააკეთო, აღარ დაგჭირდება მერე ისა რა ქვია. ისინი აღარ გექნება გასაკეთებელი. ჩაადგავ და მოხარშავ და იმას რა ქვია. ტოლმას ჩაადგავ და მოხარშავ, მეტი აღარაფერი. წვალები აღარ დაგჭირდება. ხო, ტოლმის შეხვევას დრო მიაქვს. ხორცს თუ იყიდი, გულო დაიწავსო დაკოლასო დედამ და იყიდიო იქიდან. თუ ხორცს ვიყიდი, კაი იქნება, ბარემ გავაკეთე. ხო, ბლინჩიკებიც გააკეთო უნდა ბარემ. კვერცხი გემაქვს. ხო და ასე, რა ვიცი. ეგაა. ჩვენი. ხო. ხო, და ეგრეა ჩვენი. უნდა გააკეთო ბარემ და რომ მერე საწვალებელი აღარ გიქნება და სხვა რაღაცების მიხედავ გააკეთებ. ხო. სალათებს, მალათებს, ნამცხვარს. ხო. ნამცხვარსაც დრო მიაქვს. ნამცხვარს ბევრი დრო მიაქვს. ხო. დრო მიაქვს ნამცხვარსაც. თავი მაქვს ხალხო ჩამოსაბანო. ჰა. თავი უნდა ჩამოიბანო ახლა. და ჩამოიბანო. ხო, წასდავ კუხნაში და ჩამოვიბანო და ეს არის რა ქვია. წყალს რას გავათბობ ახლა, მის რას უბერავ ახლა? აური. მე რა ვიცი რაზე ათბობ წყალს. იმითი დავიბან. რა ქვია? ხო და ასე. ხალხო რაღაც უნდა მეთქვა. ხო, კიდე. სამსახურში დაბრუნებდით გიორგი 2-3 დღე არ იყო, წინ დგიოდა ცოტა კი ახლა კიდე მტკივა, მაგრამ მაინც დავდივარ, რა ვიცი მე. შეღავათია გააქვს გიორგი აშკარად. კიდე ორი ნემსიც რო გაიკეთო ვანსა. ოღარ მინდა ეს ნემსები არ იქა. დავიფუშები. რას? ნემსები აბა დავიფუშები, მარას იზამს. გაიფუშები არა გაიფუშები. გაიფუშები გაიბერები. პირიქით დავიფუშები ნემსებს რო აჭო. რაზე? გავსკდები. ფერი არ მოგივ. მაინც მირტყავს და ვცდილობ რომ არ დამარტყას კიდე და იმას აქნა რა ქვია. მოგხაროს. არ მომხაროს. ხოლ ბევრი არაფერი არ მიქნება, გადამსახვეტი იქნება და დასაყრელი. ბანკები ხო უნდა დარეცუ? ო, ვაიმე, ბანკები მოგახსენეთ. ბანკებს ნერვებს მიშნს ბანკები. აი როცა იმას ხის ბანკები და ისინი რომ მოშორდება კაია. რამდენი ბანკა არის სულ? 28. 28. 28 ბანკას არ უნდა გარდა. 28 ბანკა. ქილა. მე იმის სახურავები ისინი. ისინი რა ქვია? სახურავი კი არა რა ქვია ისინი. სახურავები ბევრი რო აქვს რაღაცა, რითიც უნდა ამოაბრუნო. ხო, ჯაშ ძახიან და მოვიწყება სახელი. ჩაშკები თუ რაღაცით იძახიან. ხო. აი ის წყალს რუსობს. წყალს რო უნდა დარიო. ბანკას დაახურავ და ამოატრიალებ და წყალს. ხო იცით ხალხო, ქილას რო დაახურებ, წყალს რო ჩაასხავ, დაახურებ და რო ამოაბრუნებ და ქათმები წიწილები რო იმას რო აღარ ხოლმე რა ქვია წყალს. ხო იცით ხო გეცოდინება თქვენც. რა ქვია არ ვიცი დამავიწყდა. მეც არ ვიცი რა ქვია. რაღაცას იძახიან და დამავიწყდა ჩაშკა თუ რაღაცას იძახიან აღარ მახსოვს. დამავიწყდა. ხო და 28 ბანკა 28 ჩაშკებია თუ მაშკებია. რაღაცეებია რა ვიცით. არც ვიცით. აღარ გვახსოვს სახელი. ხო და 28 უნდა დაირეცხო ესე ეგენი. ჩალაგდეს თავის ადგილზე. ხო. დაიდოს იქ. და დაიდოს იქ მომავალ ემამდე რა ქვია. წიწილამდე. წიწილამდე. სუფთად. სუფთად და ლამაზად. ლამაზად აი და სუფთად აი. გავრეცხავ და გავასუფთავებ აი და მერე სოფოსთან გადი მერე კიდე. თოლი მეფხანება. მე რა ვიცი. ეგრე. იცი რა არის? აი ეს რთულია, იცი. დილით რომ მიდიხარ, ხო, იქა ის საქმე. ერთ იმას ხო არ გაკეთებ. წყალი ბანკები უნდა გარეცხო, უნდა დაუყარო, უნდა დაგაო, უნდა დახვეტო, უნდა მერე მეორე სამსახურში უნდა გახვიდე, მიალაგო, მოალაგო, დაგაო, მიგაო, მოგაო და დახვეტო და წამოხვიდე მე. მერე მოხარ. მე გზა ამხელა უნდა ჯერ პირველად უნდა აიაროთ პირველ რიგში ამხელა გზა. მე უკან იმ გააკეთო იქ საქმე, მე უკან ჩამოიარო. მე აქ მოხვიდე სახლში აკეთო საქმეები. საჭმელია ის არის, ეს არის დალაგება, ჭურჭელი. ხანდახან იმდენი ჭურჭელი მოიყრის ხოლმე ეს ოხერი თავს, რომ იმაში რა ქვია, ნიჟარაში სატეობა აღარ. კიდე გაისარი რა ქვია. კრანი და რეცხა. აი ონკანი კიდევ კარგი ონკანია ხო თორე. რა ჯანდაბა დამეტაკა რა არის. რა არის ზაფხულში არ მქონია ალერგია მგონი ახლა მეწყება. მგონი ალერგია ხალხო ახლა მეწყება მე. ალერგია. ისე რა საშინელებაა ხალხო ალერგია. აიმე. რა ცუდია. რა მოხდა რა ხმა არის რა არის? მე რა ვიცი. ქათმებია? ხო. რა ამბავია რა გაუტყდათ რა დაერია ძაღლი. ან მელა ხომ არ შეუვარდათ. რა უბედურება მიფხანება ამ ადგილებში რატო? დამაყარა თუ რა სიკვდილი. მელა რაღა მელა მელა გელა მელა მე რა რაზე გამახსენდო კროსები მელამ არ შეჭამა სხვათა შორის ჩვენ ყავდა ადრე და კროსები არ შეჭამა. ერთიც არ ეკლდა კროსი. ვერ დაკვრიკავდა და ვერ შეჭამდა და ხო, როგორ ჭკვიანი იგია. იმას აქნა რა ქვია, გადახედა, გადმოვიდა, გადახედა, გადმოხედა და ის გათმებს რო შეხედა კროსებს. ჯერ კროსებს შეხედა. ეს არ ვარგა დავანებებ თავს. მერე იმებს შეხედა რა ქვია. ჩვეულებრივ გათმებს. ჩვეულებრივია ეგეც, მაგრამ შეხედა იმას საქნა რა ქვია, გაანალიზა თავში. რომ ტვინში გაანალიზა, რომ ამას ვერ შევჭამ. კბილები დამრჩება. იმას დამცვიდება კბილები და იმას ეცა. კარგ ქათმებს. კვერცხებიც ექნებოდათ შიგნით? ო, აბა. ვისა? ქათმებს. ო. კარგ ქათმებს ეცა და ის შეჭამა. ლოგიკა დაატანა, ხო ხედავთ? ხო და ზოგ ადამიანს ლოგიკა არა აქვს. ლოგიკა არა აქვს. აბა კროსი არც ერთი იყო მოკლებული და აი წარმოგიდგენია, იცი? აი წარმოგიდგენია. ძაღლმა ცხოველმა იცის როგორ რა უნდა გააკეთოს. და ზოგ ადამიანს ვერ გააგებინებ სურათს იქნე ილაპარაკა. ახლა ის ძაღლი ხო, აი თედოს ძაღლი. რო შევედით ხო? ეხლა ყოველ დღე იქ არა ვართ რომ იმას აშვებოდეს რა ქვია. და გცნობდეს და ყოველ დღე ის არა ვართ რა ქვია, ჩაძმაკაცებულები არა ვართ ძაღლთან და ხო და ის მიხვდა რომ არ უნდა დაყეფოს. ზოგი ადამიანი მაგას ვერ ხვდება. რომ არ შეიძლება ცუდი თქმა სხვაზე, ხო? ზოგი ადამიანი მაგას ვერ ხვდება. ცუდი არ სულ. და ძაღლი მიხვდა რომ შევედით ჩვენი რა და არაფერი არ აი კიდე ხალხო რა მიჯავრება მე. აი ვიღაცა რაღაცა საიდუმლოს გეტყვის. ეგ ხო შენ მიხვალ და სხვასთან წახვალ და სხვას ეტყვი. სხვა იგი ვისთანაც მიზეც იტყვის, ვიზეც ლაპარაკობს იმასთან მიხვალ და ეტყვი. ეგ ყველაზე მეტად მეზიზღება. ჯერ ეგეთი ეგ საერთოდ არც არის საჭირო. იცი რა არის? არც უნდა მოусმინო მე თუ მკითხა, უნდა გააჩერო. არავის საქმე არ არის, ვინ რას იზავს და ვინ რას გააკეთებს და არ უნდა მოусმინო. გაჩუნდი, არ მაინტერესებს. არ უნდა მოусმინო. უნდა უთხრა, არ მაინტერესებს, მე ნუ მიყვები. მე არ მაინტერესებს და ნუ მიყვები, უნდა გააჩერო. კი, მართალია, ეს არავის საქმე. კი, არ უნდა იჭორაო. და კი, არ მიყვარს არავისზე გაქილიკება და ჭორაობა. იმას თავის გზით არის და თავის გზა იქნება. ყველას თავისი საქმე აქვს. იცი რა არის? ყველა თავის საქმეს და თავის იმას რომ მიხედოს, თავის თავს. უკეთესი იქნება, იმიტომ რომ დედამიწაზე ყველაზე უფრო მეტი ისიც იქნება სითბოც. სითბოც. ერთმანეთის პატივისცემაც ბევრი იქნება, უფრო იქნება და სიყვარულიც ბევრი იქნება, სიმართლე რო გითხრათ. კი. და ამიტომ ჯობია. ვინც ჭორაობს, უნდა ჩააკმენდიო ხმა, ეგ მე არ მაინტერესებს. უნდა ჩააგდებინო ენა. არ მაინტერესებს და გაჩუნდი, ნუ იძახი. აი მე პირადად სხვისი ცხოვრება საერთოდ არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩემი საკუთარი ცხოვრება მაქვს. ხო. ჯობია რომ საკუთარ ცხოვრებას მიხედო, ეხლა ვისი ცხოვრება ვარჩიო. რატო უნდა ვარჩიო? რატო უნდა ვარჩიო ჯერ ეგეთი სხვის ცხოვრება, ხო? არაში მაინტერესებს. მართალია. რაც უნდა ისაკეთოს, ახლა რა ვქნა, რა გავაკეთო. თავის საქმისა თვითონ იცი. ხო. გინდა ისე გავაკეთებინე, გინდა. კარგს აკეთებს თუ გლახას აკეთებს ისევე თვითონ და დააკლდება, მე ხო არა. ხო და. ლაპარაკით არ შეიცვლება და არც. ხო, არც შეიცვლება და არც არაფერი მოუვა. აი ვიღაცა რო მაგალითად ვიღაცა რო ცუდად რაღაცას აკეთებს. მე კი არ დამაკლდება, იმას დააკლდება. ხო? რა შემაინტერესებს? კი, შეიძლება მიხვიდეს რჩევა უთხრა ადამიანს, რომ აი შენ ესე არ გააკეთო თუ როგორც რო განანძღო და მიხვიდე და განანძღვაზე რო გადავიდე, მხვიდე, არა, რაღაცასთან გაჭორო და განანძღო, ნამდვილად ეგ არ არის ასე. იცი რა არის, ზოგი კიდე ზურგს უკან ერთმანეთს ჭორავენ ერთმანეთს, ორივე. ხო და ერთმანეთთან რომ მიდიან, შენი ჭირიბე შენ გენაცვალე გაუდით. კი. რაც ყველაზე მეტად მეჯავრება. არ მინდა, არ მიყვარს ეგეთი რაღაცეები. ლანძღვა იციან, თათხვა იციან და მე ერთმანეთს რო შეხვდებიან, უი, მაგადნაირი კარგი ადამიანია. უი, როგორ ახარ? ჩაეხუტებიან ხოლმე ერთმანეთს, ჩაიკონებიან ერთმანეთს, გეგონება. არ უთქვიათ ერთმანეთზე ცუდი. და იცი რა მინდება ხოლმე, მინდება რომ მივიდე და ორივეს კარგად მივახალო პირში ერთმანეთზე რო ჭორაობენ და მე დავხცეთ. უბრალოდ თუ ლაპარაკობთ თორე ჩვენ უბრალოდ ვთქვით. უბრალოდ ზოგმა იცის ეგრე. ხო რა. უბრალოდ სიტყვამ წამოიწია უბრალოდ ხო, მაგრამ არ შეიძლება ნამდვილად. გეგონება ისე იმას აშვებიან, ეფერებიან ერთმანეთს, რომ გეგონება ცუდი არაფერი უთქვიათ ერთმანეთზე. სერიოზულად ისე ვამბობ რა, სიტყვა მოიტანა ეგეთი, განა პრაქტიკაში განა გვაქვს ეგეთი. პრაქტიკაში არა გვაქვს არა, მაგრამ ზოგმა იცის. ხო, აი იციან. შორს მინახია სხვაგან, მინახია რომ ერთმანეთზე ლანძღავენ და თათხავენ. ერთმანეთს იმას აშვებიან, რა ქვია. ჭორავენ ერთმანეთს და პრინციპში ერთმანეთს რო შეხვდებიან, შენი ჭირიმე, შენ გენაცვალე, რა ვახარ, როგორ ახარ. რა შვებიტა? ჯერ რაღაც ჭორავ და რაღაც ეფერები მერე. ზურგს უკან ჭორავ და პირში ეფერები. პირში რა ქნა რა გავაკეთო, გაუჭორი დავხოციეთ ერთმანეთი რა. ეს არის რა პირში თქმა. კი, მწარეა პირში ლაპარაკი, მაგრამ ისე აი თუ ის არის, იცი რა არის? თუ სიმართლეა, ჯობია რომ მიხვიდე და პირდაპირ პირში მიახალო. მე ეგეთი ვარ მაგალითად. მე მიჩევნია რომ ადამიანს პირში უთხრა, ვიდრე ზურგს უკან ვილაპარაკო და ვიღაცისგან მიუვიდეს და იმ ვიღაცამ კიდე ისინი რაღაცეები დაამატოს და უარესი მოხდეს. ხო. ხო იცი, ეგეთებიც იციან. სხვათა შორის აი ისე პირში თქმა ჯობია. კი, სიმართლე მწარეაო. სიმართლე მწარეაო, მაგრამ მწარეა სიმართლე ყოველთვის. მაგრამ უკეთესია. ეგრე ჯობია. ისევე სიმართლე უთხრა. ისევე უთხრა რომ მიხვიდე და პირში უთხრა რომ და ეწყინოს შენი ნათქვამი, ვიდრე სხვისი ნათქვამი უარესად. კი. თუ გაიგებს, გაიგებს და თუ არ გაიგებს კიდე ეგ ჩემი გადასაწყვეტი უკვე აღარ არის. ვა, ხო გეუბნებით ხალხო, ახლა დამეწყო მე მგონი ალერგია. დედა რა გაქნა? ზამთარი მოდის და ზამთარში დამევა. ზამთარში დამემართა ალერგია, მგონი რა აღარაფერი ვეღარ არის გაყვავებული. ხანდახან რატო იცი? არ ვიცი. მე რა ვიცი, ხანდახან ხან ლოყა მეკავება, ხან ყური, ხან თვალი, ხან ცხვირი, ჯანდაბა. ადრე კიდე თავიდან სახალხო რომ მოვედი, ემაში რა ქვია, ვიდეოების გადაღება რო დავიწყე. ყოველ ვიდეოში წარბი მეფხანებოდა. აქან რა მწარეთ მეკავება რა გჭირს დედა? შენ რა გავუგი? რა მე ხო არ დააგდის? ამდენზე ვართ 25-ზე ვართ ჯერ კაცო. ხო და ეგრე რა ვიცი. ხო. ეგრე და ეგრე. გუშინ მოგეწონათ მუკბანგ. ილმე. კაი იყო ვარენიკები არა? კი. ყველისაც კარგი იყო. სხვათა შორის გემრიელი იყო. სხვათა შორის კარტოფილის ძალიან გემრიელად იყო შეზავებული. როგორც მე მიყვარს პილპილით და იმითი რა ქვია. მარილით რა თქმა უნდა და იმით. კამით. ეგ სხვათა შორის ხინკალსაც მოუხდება. კამა? კი. კარტოფილში. ოღონდ კარტოფილი იყო ცოტა თხელი, პიურე. თხლად იყო ძალიან. კიდე რა უნდა იყოს ეტყობა? ალბათ ეგრე უნდა, ხო? ყველი კარგი იყო, მე მომეწონა ყველიანი ძალიან. სხვათა შორის კიდე ვიყიდი მაგას დიდი სიამოვნებით. მაგას ზოგი ნიორსაც ასხავს ხოლმე, ფუფ. დიდი სიამოვნებით ვიყიდი, ძალიან მომეწონა ორივე. ორ-ორ პაჩკას ვიყიდი დიდი სიამოვნებით, ყველისასაც და იმისასაც. ორ-ორი უნდა ეყიდო. რო და ხელფასს რო ავიღებ, იქნება წავიდე და ვიყიდო. ყველი და ის. ვარენიკი? ვარენიკი, ხო. გემრიელი. გემრიელი იყო ძალიან. ორნაბიჯში ვნახეთ იმ დღეს თეთრი ისა სნიკერსი. თეთრი სნიკერსი მინდა გავსინჯო. ვიდეოში თქვენთან ერთად. ვიყიდი და გავსინჯავ. მომეწონა ძალიან. მომეწონა თქო, რა ვიცი, რა მომეწონა, რა გაგვისინჯია. რა ვთქვა მომეწონა, რაც არ გამისინჯავს. შემეშალა შეკაცო შენ კიდე შემაო. ჩამომყევ ყრონტში ბარე. არ უნდა შეგეშალოს მერე. არ შეიძლება რომ შეგეშალოს, არ შეიძლება შეშალა. შეგეშალა არ უნდა გივიდეს. ადამიანი ვარ ხან არ შემიშენება, არ შეიძლება. არა. შეგეშალა არ უნდა გივიდეს. შემეშალა მომევიდა. შეგეშალა, მეგეშალა, მოგეშალა. გრეჩხა გავაკეთე იმითი რა ქვია. ყარაქით. ვაიმე, რა გავქნა. გასაფენი მეორე პარტიაში. გაცითლებული მაქვს. ცოტათი. რა არის, რა გეცა? მე რა ვიცი. აი ეს ადგილები მემხარება აი ისინი. აუ მეწვისთან. ძალიან მუშები შეიძლება მოიგლიჯო იმ კლასს. რა მოიგლიჯო? აი ესენი. რა მოიგლიჯო? ეს რანაირ უნდა მოიგლიჯო? ხელით ვიფხან იმით კი არა. აი ასე გენიგიო, აი ესე ჩაგიდე და მოუჭირე მაგრა და გაგივლის. რომ მოუჭირო არ ჩავინგრიო ის. არ ისა. ძალიან კი არა. უაზროდ იცის ყველაფერმა. თუ აგექავე. აი თუ აგიტყდა ერთხელ რაღაცა, всё. მარტო მოქავება კი არა, სხვათა შორის ცემინება, ხველება თუ უაზროდ აგიტყდა, всё. ვერ გაჩერდები. მე მემართება ხოლმე, უაზროდ თუ ცემინება ამიტყდა, всё. და მე ხველება ბუ ყოველწუთას. ახლა ისა რა ქვია? ვირუსები. ო, ვირუსები ზაფხულში არ იყო დედა. იყო, მაგრამ რა ვიცი, ჩვენ არ შეყვედრია. ა შეყვედრია ჩვენ, მაგრამ რა ვიცი, ზამთარში არ შეყვდება. უნდა შეყვდეს. ვითომ ვირუსიანთან არ უნდა შეხვიდეო. ვირუსიანთან კი არა ისე რა ასეთი აქვს. მე პირდაპირ ის არის რა ქვია, ერთი გამოსვლა გარეთ, ჰაერი ჩანს მქვა და უკვე ვირუსი მეტაკება. დედა კორონა იყო როგორც ცუდად ვიყავ. მე თუ გული რა შვებოდა ხოლმე კოვიდზე. გიფრიალა. ვაიმე გული იყო იმაში რა ქვია. აფორიაქებულებით იყო გული რაღაცნაირად. ფრიალებდა სულ. მე გული მეღლებოდა, მაღაზიაში დავდიოდი. გული მეღლებოდა თან ეს ოხერ პირბადე ცხვირზე. 65 პირბადე მეკეთა ზედ ერთ მაგივრად. ნაჭრის სამედიცინო, არანაჭრის, ჩვეულებრივი, რა ვიცი, ყველანაირი. ჯერ ის მეკეთა ნაჭრის პირბადე. მაგეებში ხოფულები აკეთეს. ნაჭრის პირბადე. მერე სამედიცინო პირბადე. მერე კიდე ნაჭრის პირბადე. მერე კიდე სამედიცინო პირბადე და სულ თქვა აღარ იყო უკვე. ისეთი ის ქონდა რა ქვია. თან ეს სუნთქვა, თან გულის ფრიალი, ფეხების ტკივილი. თავი ტკიოდა კიდე. მე კიდე ომიკრონი თუ რაღაც ჯანდაბა და დოზანა რო შემოვიდა. ომიკრონზე უფრო ცუდად ვარ. აი მერე იმან ხო საერთოდ ხვაც მომისპო, ჩამიგდო. კიდე უფრო ცუდად ვიყავი ომიკრონზე უკაცრავად დამამთქნარა. ხანდახან უაზროდ ამიტკდება ხოლმე თქნარებაც. მეც გადმომეიდა. ო და ის არის რა ქვია. ომიკრონზე უფრო ცუდად ვიყავი. ხო. კი. მართალია. აა. იმდას იქით პონჩიკები ვიყიდეთ ხალხო, იმნაირი გემრიელი იყო. ისეთი გემრიელი პონჩიკები იყო ხალხო. ისინი რო გაცხელებულიყო უკეთესი იქნება. ისიც კრემიც უფრო გათხიერდებოდა და გემრიელი იქნებოდა უფრო. ასე და ამაგვარად. ო, რა მკითხეს, თქვენთან ახლოს ის არ არისო, რა ქვია, ფეიბუქსი და არა. ფეიბუქსი ჩვენთან ახლოს არ არის, იმიტომ რომ ახლოს მაღაზია არ ადგას. არ არის არსად. ჩვენ უბანში არ არის მაღაზია და უბანაში, ჩვენ ქუჩაზე. რაზე იძახი? რა ხელა გზა რო არ გაიაროთ ხოლმეო. არა გვაქვს. არა გვაქვს აქ ახლოს. არანაირი მაღაზია არა გვაქვს აქ. მას თუ ის არის, თუ იქით ცენტრში არ გადავალთ, სკოლის ქუჩაზე უნდა ჩავიდე და არც მანდ არ არის მთლად ისეთი მოკლე მანძილი. სახარბიელო მანძილი. გზას რო დავადგები, ვეღარ მთავრდება. ბოლომდე უნდა აქედან ხომ უნდა გახვიდე. სულ ბოლომდე უნდა ჩახვიდე. ხო. მერე გაუხვიო მარჯვნივ და სულ ბოლომდე უნდა გახვიდე. ბოლოში უნდა გახვიდე. ოღონდ სკოლამდე არ მიდიხარ. რა გამიშველება? მაგ ხელა გზას გავდიოდი ხალხო სკოლაში. როცა დავდიოდი. თან ეს იმ აქეთ მხარეს არ მივდიოდი მე. იქით მივდიოდი. იმ მხრიდან მივდიოდი, ჩავივლიდი და ისე კი არ გავდიოდი, ისე მივდიოდი ხოლმე პირდაპირ. მეზობელთან რომ მანქანა შემოვა ხოლმე და აქ რო ვარ ამ ოთახში. გეგონება მე ეზოში შემოვიდა მანქანა ვიღაცის. ხო. ისეთი ხმა აქ. აქ ჩამოდის მანქანა ჩვეულებრივ. კი. მანქანა უღონდ პატარა ჩამოდის, დიდი მანქანა ვერ ჩამოდის. დიდი არა. სატვირთო ვერ ჩამოდის. პატარა მანქანა ჩამოდის. კი. მერსედესი, BMW და BMW. ჯიპიც კარგად ჩამოვა. არა, აქ არა ჩამობოხება და გაბოხებას ისევ. ისევ ჯობია გარეთ დააყენო. გარეთ დააყენო, იქ გარეთ არავინ არაფერს არ ამნებს. ჩვენ ქუჩაზე ისეთი ქუჩაა, რომ საერთოდ აქ არაფერი მომხდარა. არასოდეს. არავისი მანქანა არ გაუძარცვიათ. არავისი და ამდენი წლისა ვარ და მე არ მახსოვს. არ მახსოვს და წარმოგიდგენია ყველა კარგი მეზობელი გვყავს. კი. ძალიან კაი მეზობლები გვყავს, კაი მეზობლობა გვაქვს ძალიან ჩვენ ყველას. ხო და ჩვენი ქუჩა ზოგადად ისეთია, რომ არავინ ვის მანქანები ყველას გარეთ უყენიათ. ყავთ დაყენებული. ხო და არავის გაუძარცვია. ჩვენი ქუჩა მაგარია. ჭკვიანი ქუჩა გვაქვს. კი, კარგი ქუჩა გვაქვს. ხალხიც კარგია და ქუჩაც კარგია. კი ბატონო. არაფერი ხდება ჩვენ ქუჩაზე. სიმშვიდეა. გურდბაცაცები არ მოდიან ჩვენ ქუჩაზე. სხვაგან რა ვიცი. ასე მგონი აღარსა და ღარ არ მივიწია. გამარჯვება არის ძალიან დიდი. უი, მე ძალიან დიდია გამარჯვება, ყველა ქუჩა მე არ ვიცი. აი რო წავიდე სადმე, ხო? სადმე სხვა ქუჩაზე რომ მოვხვდე. ვერ იმას ისა მოვაქნებ გზას სადმე და გამოვიდე, დარჩები იქ. ძალიან დიდია. დავიკარგები. დიდია გამარჯვება, ყველა ქუჩაზე არ ყოფილვარ. არც ვიცი, ზოგადად ბევრი ხალხს არ ვიცნობთ აქ. ახლებიც არიან ხოლმე ჩამოსული. ძალიან ბევრი ის არის, რა ქვია, გამარჯვება ძალიან დიდია. ძალიან დიდია გამარჯვება და ეხლა ამდენ ხალხს არ დაიმახსოვრებს. ახლა ჩვენ მეზობლებს ყველას ვიცნობთ. მეზობლებს ხო, კი, მაგრამ ვიცნობთ, მაგრამ აი რო ვთქვა, რომ ქვემოთ ქუჩაზეც ყველას არ ვიცნობ მე მაგალითად. ისა და 70 ხალხი ცხოვრობს ქვემოთ ქუჩაზე. და ყველას არ ვიცნობ მე მაგალითად. ხო და აი დიდია გამარჯვება. ხანდახან ხალხო გზაში რომ მოვდივარ, ხანდახან ვიღაცა გამიჩერებს მანქანას, შემხვდება ვიღაცა, მომიკითხავს ყველანაირად, ყველაფერს, მიკითხავს. მე კიდევ ვდგავარ ბეცივით, ხალხო, ვინ არის, საიდან მოვიდა, რა უნდა, ვერ ვხვდები. მე რა საზღვრობა მე არაფერს მე მოვიკითხავ, მე რა ვიცი, მოვიკითხავ, მაგრამ ვინ არის, რა უნდა, ვიღაცა შევეშალე გონი. არ ვიცი, ვერ ვხვდი. მანქანას აჩერებენ? მანქანას აჩერებენ, მე მანქანიდან გადმოვა, გადამკოცნის. კოცნას ვერ ვიტან მე მაგ ეგეთ ტიმებს. ეგ ყველაზე მეტად არ მიყვარს. ხელი ჩამოართვი და ვსიო რა, დაამთავრა. ან ხელის ჩამორთმევაც არ უნდა. გამარჯვება გაგიმარჯვოს, წადი. მომიკითხე ნორმალურადო. და წადი. მე რო გეუნება? ჰა? მე რას ეუნებ შენ? მე რას ეუნები, მეც მომიკითხავ ხოლმე და მე რო წავა ხო, წავა, აბა კარგად მომიკითხე შენები ყველა. კარგად მეც მომიკითხე. ვინ არის? ვინ უნდა მომიკითხოს? არ ვიცი. ხო რომ მოვალ სახლში ხო უნდა ვთქვა ვინ იყო? არ ვიცი. არც იძახის. რა ვთქვა აბა? ხო უნდა ვთქვა რომ მოვალ სახლში ვინ იყო? მე რა ვიცი ვინ იყო? არ ვიძახი ამიტომ. ვინ ახალგაზრდა ბებერია? მე რა ვიცი ყველა ბებერიც ახალგაზრდაც, მე რა ვიცი მეც ბებერს ვეც ახალგაზრდაც, მე რა ვიცი ვინ არის. რომ მოვალ სახლში რომ მოვიკითხო, ხო უნდა ვთქვა ვინ მოგიკითხა არა? მე რა ვიცი? მოგიკითხა, ვიცი. სირცხვილი კი არ არის გიორგი, ვერ გიცანი და რაც სახელი ვიცი, რაც არაფერი. უკაცრავად ვერ გიცანი და ვინა. უკაცრავად რომელი ბრძანდებით, ვინ არის მე რა ვიცი. პრინციპში არ ვიცი ვინ არის, ვიღაცამ ხო უნდა თქვა ვინ მოგიკითხა, ხო? ვინ არის მე რა ვიცი. იქნება ვიღაცაში ვეშლები. მე ისე რა ხო უნდა თქვა, ვერ გიცანით რომელი ხართ. ხო უნდა ვთქვა. აბა მე რა ვიცი, იქნება არ მიცნობ და ტყუილა მეუბნება რაღაცას. არ ვიცი ხალხო, პრინციპში არ ვიცი. პრინციპულად არ ვიცი. არ ვიცი და რა გავაკეთო. მე ზდილობის იმაზე რა ქვია, პონტში მეც მოგიკითხავ ხოლმე. დამცხა. ზდილობის პონტში? ხო. ზდილობის იმაში რა ქვია, კონტექსტში რა. ეტყვი როგორ ბრძანდებით. თქვენ როგორ ბრძანდებით, სახლში როგორ ხართ? ეგრე ეუბნები? ხო, არ ვიცი, მე რა ვიცი, არც ვიცი ვინ არის, ვის ვეუბნები საერთოდ. შენ ეგრე ეუბნები? სახლში მოვდი, გზაში მოვდივარ მე და ვფიქრობ, ვინ არის, ვინ იყო, ვის მივესალმე, ვის გადავკოცნე, ვინ ჩამეხუტა. ვინ იყო? არ ვიცი ხალხო. და სხვათა შორის რო გაივლის თავსაც ბევრი მიქნებს მანქანიდან. იმ დღეს იმან რა ქვია, ვიღაცა გაიარა ქვია მაღაზიაში გუშინ არ გიხარე, არ მithქვია? ხო, გუშინ გაიარა მოდიოდი მაღაზიიდან. მანქანა მოდის. ისე დააქნია თავი რომ საჭეს რულზე დაარტყა შუბლი. საჭეს დაარტყა შუბლი. თავი დააქნია, მე დავაქნიე. ოღონდ ისე არ უნდა ხალხო თუ მიყურებთ ვინმე, ისე არ დააქნიოთ თავი ხოლმე რომ ან თავი გაიტევოთ ან რაღაც აკრათ. უბრალოდ კერით. ნუ უთხოვთ იმას რა ქვია რულს. გაუფრთხილდით თავებს. თავის გატეხვა არ შეიძლება. რულს კი არა საჭეს, რული რაღა ჯანდაბაა, რაღა უბედურება არის რა. საჭე. რული. რული რაღა უბედურება. რული რატო? რული, მე რა ვიცი, რული ერქვა, ადრე რულს ეძახოდნენ. რული რა არის. ისა კიდე რა ქვია. საბურავზე რო იძახენ, პაკრიჩკა. პაკრიშკა. პაკრიშკა, ხო. პაკრიშკა არა, მაკრიშკა კიდე. საბურავია, პაკრიშკა არა. მე მომდის ხოლმე საბურავების რეკლამა ხალხო. და რას დაუყენო? იმას რა ქვია, მაგიდას თუ სკას? თუ იმას რა ქვია, დივას. დივას. ჯობია დივას. და როცა მოვადრო და მეყოლება, შეიძლება მაშინ კი იმას აქვენა, ქვია, დაუყენო, მაგრამ რა დაუყენო? ფეხსაცმელებს ვერ დავუყენებ და ესე ფეხსაცმელი ხო არ ავწიო ცოტა. პასად გაუწიო მაღლა. ოდნა, ხო. ოდნა. პაკრიჩკა. წვიმაში რო კარგაიარო. კი. აღარ დაგისხდება ფეხი. ზამთრის იმას დავაყენებ ხოლმე ზამთარში რა ქვია, საბურავებს. ოღონდ პავაროტნიკებიც უნდა ვიყენო. პავაროტნიკი. რა? პავაროტნიკი. უნდა მივიყენო. რომ მოსახვევში იმას ავქნა რა ქვია. ცი. აა, ხო. ხო, პავაროტნიკები. ტნიკები, რაღაც თავი ამკი. რა გინდა იმასაც კი აქვს პავაროტნიკები, რა ქვია. რასა? სკუტერს. ოი, მე რა საყვარლად დაეციმციმ. ოი, ციმციმდება ხოლმე რომ მივა მოსახვევში. რა ციმციმდება ხოლმე. დიდი პატარა მაგ სკუტერზე დგას. სხვათა შორის წამში მიხوار ჩვენ იმასთან. სადა? აი საკათ მესჯიდში. მე ფეხზე უნდა ვიდგე იქამდე რა მნიშვნელობა რა მინდა. სკუტერის მაგივრად მანქანას ვიყიდი იმას კი არა. მანქანა ჯობია კაცო სკუტერს. მანქანა რა არ ჯობია შე კაცო. ხარხნო ამნაირი არაფერი ვიცო. აი ეს სამი დღეა ხო? ლამის ამოვიგლიჯოა ეს ადგილი აი. რა გჭირს ნენა? რა ამბავი? მე რა ვიცი კაცო. მოდის ფული, მოდის საიდან კაც. და ვერ მოვიდა. ფული მოდის. არა და ისა მაქვს დაცდილი. ხო. დაცდილი მაქვს. რა ვიცი მე ყველაფერს სიზმრებით იმას ავშვები რა ქვია. ხსნი. კი ეგ სიზმრება. სანამ არ მოვა რა მე მანამდე? კი. მერე აღარა ხო? არ ვიცი კიდე ის მესიმზრება რა ქვია. მაღაზიაში რაღაც ტექნიკის მაღაზიაში შევდივარ და მეღვიძება. ნეტა არ გამეღვიძოს რაც ვიყიდი იმ ტექნიკის მაღაზიაში. გაგრძელებასაც რო არ ვნახულობ ხოლმე. რა არ ტექნიკა? არ ვიცი ტექნიკის მაღაზიაში შევდივარ და მეღვიძება. რომელი ტექნიკის? ჰა? რის ტექნიკის ტელეფონების იმის. ყველაფრის მაღაზია აბსოლუტურად. ალტაც მსგავსი, ალტაში ხო ყველაფერი იყიდება. შევდივარ და იმას ავშვები რა ქვია. ალტა. ნეტა სად შევარ? სად შევარ? ხო უნდა იმას ავქნა გავიგო რას ვყიდულობ იქ. იქნება არ მომწონს. იქნება არ მინდა ისა და სხვა რაღაცა მინდა. უნდა გავიგო ხო? რას ვყიდულობ? მაგრამ სხვათა შორის იცი რა არის? დაცდილი მაქვს ეგრე მიხდება. ეგ სიზმრები მიხდება. აი იმაში სიზმარში რომ ვნახავ და სადმე დავეცი, წავიკეცი. ეგრევე. უნდა დავეცე. მიხდება სიზმრები სხვათა შორის და მე რო რაღაცას ვიტყვი. რაღაცას რო ვიტყვი. არ არსებობს რო არ ახდეს. არ უნდა ვთქვა მე არაფერი. მე რო ვთქვა რომ წვიმა იქნება. წამოვა რაღაცა ისა რა ქვია. თავგლეჯვა იქნება. მე არაფერი არ უნდა ვთქვა ხოლმე. და ზევით ალვის ხე არის წაიქცა შარშან თუ შარშანწი აღარ მახსოვს. შარშან მგონი. თქვი რომ ეგ ალვის ხე ერთხელ წაიქცევა, ჩამოვარდება, გადმოვაბრუნდება. კი. გააკეთა. ეხლა ერთი ნაძვია გადმოხრილი. ისა აქვს. ამოთხრილი აქვს, ისე აქვს ამოთხრილი ფესვები უჩანს. ერთი დღე მაგას ვიძახი, ერთი დღე ეგეც გადმობრუნდება. ნახავთ თუ არა. ვიდეოშიც არის ნაძვი ნაჩვენი. ის ნაძვი ხო ვიდეოშიც გაჩვენეთ. ნაძვი კი არა იმისა. ალვის ხეც. ხო. ნაძვიც გაჩვენეთ როგორ არის გადმოხრილი. ისიც გაჩვენეთ ერთხელ. იმასაც იმას ავშვები რა ქვია. ვიძახი რომ წაიქცევა. წაიქცევა ნახავთ თუ არა. კი იცი ხო რომ მივდივართ? უი 49-ზე ვარ, წავედით. რო წავიდე პურზე მეტი, პიურეზე თქო, პიურეზე სად მივდივარ? პურზე, მაღაზიაში. აბა, აბა. და გამშვიდობებით, შემდეგ ვიდეომდე. მაგრად იყავით. აბა, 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 ხო. დიდი მადლობა ყურებისათვის, მოსმენისათვის, ყველაფრისთვის, კაი კომენტარებისთვის და გამოიწერეთ, გთხოვთ არხი. არხი გამოიწერეთ. ისე ნუ გვყურებთ. გთხოვთ. გთხოვთ. ხო, რა მინდოდა თქმა, დამავიწყდა, არ დამავიწყდა ის. შენს გეგმებზე გვესაუბრეო და მე გეგმებზე ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, რომ არ ვსაუბრობ. არ ხდება წინასწარ. რომ ვსაუბრობ, რომ ვიტყვი რაღაცას, არ ხდება. და ამიტომ არ სრულდება და ამიტომ არ ვიძახი ჩემს გეგმებზე არაფერს, მაგას ყველაფერი. რამდენჯერ დავგეგმეთ რაღაცა? ხო, დავგეგმე, რამდენჯერ რაღაცა ვთქვი, იმდენჯერ არ ახდა. ფეილი განიცადა იმდენჯერ და არ ვამბობ ხალხო. თქვენც გიჩათ, თქვენს გეგმებზე არც საერთოდ არავის არ უთხრათ, სხვასაც არ უთხრათ. არავის არ უთხრათ საერთოდ. არ ახდება უბრალოდ. მე ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით. არავის არ უთხრათ. თქვენ გეგმები თქვენ თვითონ იმას აკენით, რა ქვია. დაიტოვეთ. ეგრე უფრო აგიხდებათ. წავედი ახლა. მერე თავისთავად რო ახდება, მერე ყველა გაიგებს თავისთავად, ხო და. ამიტომ აბა, კარგად. ბაი.